სულ იქნა განხილული უკვე და შესაბამისად არის რეკომენდაცია დამატებითი დოკუმენტაციის მოთხოვნის 5 ივნისიდან 3 დღის ვადაში ისინი მიიღებენ თანხმობის წერილს და 28 ივნისიდანაც კი მათ შეძლებენ რომ ძალაშია და ჩვენ ველოდებით ახალი 3 დღეში გაიცემა თანხმობის პასუხი და 7-ის მხოლოდ 33-მა პაციენტმა აღარ იძლევა საშუალებას რომ ჩვენ მიმდინარე სისტემაში ამდენად საქართველოში პრაქტიკულად ყველა მოქალაქეს ვისაც აქვს აღნიშნული ინფექცია დადასტურებული მას აქვს საშუალება რომ მოგეხსენებათ რომ 2014 წლის 1 თებერვლიდან ჯანდაცვის სამინისტროში ხდებოდა ციფრიპატიტით ინფიცირებული პაციენტების რეგისტრაცია რომელთაც შეეძლოთ 60%-იანი ფასდაგლებით მედიკამენტების შეძენა დღეისათვის დადებითი პასუხი კომისიური განხილვის შედეგად მიიღო 1295-მა პაციენტმა მათ ვისაც უკვე აქვთ მიღებული კომისიის დადებითი დასკვნა 25 ივნისიდან შეუძლიათ წარმოადგინონ რაოდენობრივი კვლევის შედეგები და აღნიშნული ანალიზის საპასუხოდ 3 დღის ვადაში გაიცემა თანხმობის წერილი სოციალური მომსახურების სააგენტოდან თანხმობის წერილის გაცემიდან 7 დღის განმავლობაში პაციენტებს უკვე მიეცემათ მედიკამენტის შეძენის შესაძლებლობა. მედიკამენტები გაიცემა PSP-ს აფთიაქებიდან თბილისში, იოსებიძის ქუჩა 60-ში მდებარე აფთიაქიდან, ქუთაისში ბროსეს ქუჩა 5 და ბათუმში გოგებაშვილის 32-ში მოქმედი აფთიაქებიდან. ერთჯერადად პაციენტებს შეუძლიათ მიიღოთ არაუმეტეს 4 ამპულისა, ანუ 1 თვის მარაგის მედიკამენტი და პარალელურად ჩვენ ვაგრძელებთ ახალი განცხადებების მიღებას, მათ ვისაც აქვთ სურვილი და აქვთ დადასტურებული ცეჰეპატიტის ინფექცია, შეუძლიათ მომართონისებ სამინისტროს ან სოციალური მომსახურების სააგენტოს და შესაბამისი კომისიური განხილვის შემდეგ იყო დადებითი დასკვნა. კლიენტად დარეგისტრირდა 1500-მდე განცხადება. უარყოფითი პასუხი კომისიის მხოლოდ 33-მა პაციენტმა მიიღო, რადგან მათი კლინიკური მდგომარეობა, ანუ დეკომპენსირებული კლინიკური მდგომარეობა, აღარ იძლევა საშუალებას, რომ მიიღონ მათ ინტერფერონზე დაფუძნებული მკურნალობა. 1295-მა უკვე მიიღო დადებითი დასკვნა, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში დამატებითი დოკუმენტაციის მოთხოვნა იყო კომისიის მიერ მოთხოვნილი. 97% შემთხვევაში სულ მცირე კომისია ეძლევა დადებით დასკვნას. ჯავდებულებისთვის და ბრალდებულებისთვის მოქმედებს ცალკე ცეჰეპატიტის სამკურნალო პროგრამა სასჯელ აღსრულების სისტემაში. ამდენად საქართველოში პრაქტიკულად ყველა მოქალაქეს, ვისაც აქვს აღნიშნული ინფექცია დადასტურებული, მას აქვს საშუალება, რომ 30%-იანი ფასდაგლებით ისარგებლობს. 1 ივლისისთვის იყო განცხადებული, რომ პაციენტები შეძლებდნენ მედიკამენტების ფასდაგლების სარგებლობას და დღეისთვის ჩვენ ვადასტურებთ სისტემის აბსოლუტურ მზაობას, რომ 25 ივნისიდან მივიღოთ დამატებითი კვლევის შედეგები და 1 ივლისიდან მათთვისაც სურვილი აქვთ, რომ 1 ივლისს ჩაერთონ მკურნალობის სქემაში, მათთვის მედიკამენტები უკვე მოწოდებულია და თბილისში, ქუთაისში და ბათუმში ისინი შეძლებენ შეძენას. 25 ივნისიდან უნდა შემოიტანონ კვლევის შედეგები, 3 დღეში გაიცემა თანხმობის პასუხი და 7 დღის ვადაში მათ შეუძლიათ, რომ მიმართონ აფთიაქს წამის მისაღებად. 1295 პაციენტს უკვე შეუძლია 1 ივლისიდან დაწყება. 28 ივნისსაც კი შეუძლიათ დაწყება პრაქტიკულად 25 ივნისიდან 3 დღის ვადაში ისინი მიიღებენ თანხმობის წერილს და 28 ივნისიდანაც კი მათ შეძლებენ, რომ დაიწყონ მედიკამენტების შეძენა და მკურნალობის რეჟიმი. საერთო ჯამში მოგეხსენებათ, რომ 200,000 ტრიალებს ყველაზე ესე ვთქვათ გავრცელებულ რიცხვად ცეჰეპატიტის პოტენციურად ინფიცირებულ პირებთან დაკავშირებით. ჩვენი პროგრამით 60%-იანი ფასდაგლება იყო გათვლილი 10,000 პაციენტზე 2 წლის განმავლობაში. დღეისათვის 10,000 კვოტიდან 13% არის ათვისებული და შესაბამისად 1295 პაციენტს უკვე შეუძლია ამ ფასდაგლებით სარგებლობა. ახალი განცხადებების რეგისტრაცია უწყვეტ რეჟიმში გაგრძელდება. ამდენად ის შეთანხმება, რაც არსებობდა 10,000 პაციენტზე შეთანხმებით, ძალაშია და ჩვენ ველოდებით ახალი განცხადებების მიღებას. განხილვა ხდება მაქსიმუმ 30 კალენდარული დღის განმავლობაში. პროცედურა არის 2-ეტაპიანი. პირველ ეტაპზე პაციენტებმა უნდა შემოიტანონ ახალი განცხადებების შემთხვევაში ჯანმრთელობის ფორმა ნომერი 100, შესაბამისი დადასტურებით, რომ არის ცეჰეპატის ინფექცია და ჯანმრთელობის ცნობაში არის მითითებული გენოტიპის და ასევე ფიბროსკანის შედეგები.
შემდგომ კომისია ერთი თვის განმავლობაში განხილავს განცხადებას, აბსოლუტურად ყველა განცხადება, რომელიც დღემდე არის შემოსული, იქნა განხილული უკვე და შესაბამისად არის რეკომენდაციები უმეტეს შემთხვევაში დადებითი, მცირე ნაწილში არის დამატებითი დოკუმენტაციის მოთხოვნის, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია და 2%-ზე ნაკლებ შემთხვევაში იქნა გაცემული უარყოფითი დასკვნა. Კომისიის დასკვნის მიღებიდან მათ უკვე შეუძლიათ რაოდენობრივი კვლევის მოწოდება, რაოდენობრივი კვლევა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ვირუსული დატვირთვა განსაზღვროთ მკურნალობის დაწყებამდე და შესაბამისად შევაფასოთ რამდენად ეფექტური იყო აღნიშნული მკურნალობა pacientebistvis. Aseve raodenobrivi kvlevis gadamoçmeba 12 kvirs rejimshi gvatsleb sashvalebas rom sistemuri analizi movaxtinot aghnishnuli mkurnalobis efektorobis da aseve shevamtsirot is riskebi romelit sheizleba ikos asotsirebuli fastaglebit mitsodebuli medikamentis astvat realizatsiastan dakavshirebit. Sakartveloshi tsarmoeba ar khteba, tsarmoeba khteba Shveitsariashi, sakartveloshi khteba mkholot sheputva. Șeputul doneze, ramat sașuale bamice, este gahlat absolut rot, igive șveițarului producti, romulic, ioxel și sakartveloshi, da, hirda od hasilari. Nacuat, od 80 dolari și sa bamisi, od laris. Samet procenti ani pasta gleba, mohta storet am, ca ar tine boli ce scrie. Samet procenti ani pasta gleba, smihceva, robot mă rog să ne pace uzelit, a tasip at imris twist, rode să-ți hteb od 6 edua, cuen min dinare 6 edus procesi. Ჩავდეთ სადენდერო პირობა, რომ იგივე ფასი გავრცელებული იყო 10.000 პაციენტისთვის საჯარო სექტორში, რომელიც საკუთარი სახსრებით შეიძენდა მედიკამენტს.